Inspectorii reformi scutit listavze, tchutmet municipalității și sabamzi servise bichelmise tudomii se varari s-a răcimit în tasa chlebepsi, matschorevle bistuit saval de bolot ex-inspectorii besartulips. Business-i saham ce pus monitoringiz datele bismolodin și de amestan colab cadrevis masobriv gadini baze sau grups. Dacă amăt oebis ponze min din Europa, ca ne știe ex-inspectorii bis reforma, anuka džohaze guiert de behla business-i schmit pe dapreterci, anuka rogura pasebs business-i reformi scutit al schismet. În tehnicuri, inspectorii au fost reformați, scutit lichia de găbsket, de sajeră sectorii armat genebi, amțut, tepșigani, helaben, matișepa, zebit, reforma romelica, orite strameți, dait, ogamut, obis, ponze, mim dinere, obsinu, hedavat, gazrtili, mim artuian, obis, romelic, tehnic, inspectorii au fost centrepsi, pixir de bai, sini sau problem, pinesur probleme, zematit, mit auțile belie, trisar se bulip, irvala din inspectorii au fost sapasuri, gazrda, mohtes, romelic, reformi, samokmede, bișem, dega, uțulele, biznesi sau obrops, adrebi, scadine, bazet rat sector și arsebule da baliana zhaura biteres gamozoule. Ყველა წელიწადს იმის დამიხედვით, რომ მატულობს სატრანსპორტო საშუალების რაოდენობა, მომართვის რაოდენობაც მატულობს. შესაბამისად, მომართვიანობა მატულობს, ჭირდება ინსპექტორების რაოდენობის გაზრდა. Რაც მეტი სატრანსპორტო საშუალება გადის ტექ ინსპექტირებას, მით უფრო ცვეთათი ხდება ეს თანადგარები, რომლებიც ძალიან ძვირადღირებულია და შესაძლებელია. Ახლა მაგალითად, აი სულ 4-5 თვის უკან შევცვალე დანადგარები დაახლოებით 80000 ლარი დაიწ და აი მცირე დეტალების შეცვლა და ერთი ახალი დანადგარი ორი ცალი ახალი დანადგარი ჩამოვიტანე გამონაბოლქვის და ფარების ტესტერების ინსპექტორების ხელფასიც ის აღარ არის თავიდან 800 ლარი იყო 1000 1500 1700 2000 ლარზე ვარ წასული მაგრამ კიცი დღევანდელი მდგომარეობით ეს ხელფასი საკმარისი არ არის გამოწვევებს შორის სახელდება ტექ ინსპექტორების ცენტრების სერვისების ხელმისაწვდომობის საკითხით საქართველოს ინსპექტორების ცენტრების ასოციაციის პრეზიდენტი ამბობს რომ შესაბამისი სერვისი ამ დრომდე არ არის ხელმისაწვდომი 15-მდე მუნიციპალიტეტში რაც ადგილობრივებს ტექ ინსპექტორების პროცედურას უძვირებს და ურთულებს ამ მიმართულებით მომუშავე ექსპერტები საუბრობენ მათ შორის გზისპირა კონტროლის გააქტიურების საკითხზეც რადგან მხოლოდ ჭკვიანი კამერები ქვეყანაში მანქანიდან გამონაბოლქვის კონტროლს ვერ ახორციელებს დღეს რჩება რა თქმა უნდა გამოწვევები პირველი ეს ეხება გეოგრაფიულ ხელმისაწვდომობას დღემდე არაერთი მუნიციპალიტეტი მომსახურების გარეშეა ინსპექტირების მაგალითად იგივე ხულო შუახევი ქედი ადიგენი ასპინძა და სხვა დაახლოებით 155000-ზე მეტ მოსახლეს არ მიეწოდება ეს მომსახურება და ამ დროს ცოტა უხერხულიც კია რომ ჯარიმდებოდნენ მძღოლები როდესაც შესაბამის სერვისი ამ რაიონებში არ არის გვაქვს ასევე გამოწვევათ არაერთგვაროვანი ინსპექტირება ეს ნიშნავს იმას, რომ ხარვეზი, რომელიც შეიძლება დადგინდეს ერთ ინსპექტირების ცენტრში, მეორე ინსპექტირების ცენტრისთვის შესაძლოა ის არ იყოს დახარვეზების მიზეზი. გავლილ მანქანებზე შესაძლოა აი ეს მანიპულაციები, რომლებიც ჩვენ უკვე ვიცით, რომ არსებობს ინსპექტირების გავლის დროს ვამცირებთ გამონაბოლქვს სხვადასხვა მინარევების მეშვეობით და გზაზე კვლავ ის ავტომობილი, რომელმაც თითქოს და გაიარა, მაინც შავბოლს გამოაფრქვევს, რასაკვირველია, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. ეს არ აქვს მნიშვნელობა დედაქალაქში იქნება თუ სხვა ქალაქებში ან სოფლებში. აქ მთავარი არის, რომ გზისპირა კონტროლის გაძლიერებული მექანიზმი დაეხმაროს. ყველა მანქანას ვერ შეამოწმებს, მაგრამ აი ეს განწყობა გაჩნდეს მძღოლებში, რომ უკვე მანიპულაციას აზრი აღარ აქვს. Როგორც ცნობილია, მომავალი წლის 3 იანვრიდან ტექ ინსპექტორების ცენტრების მონიტორინგი იწყება, რომლის მიზანიც ერთიანი წესის შემოღებაა, რომლის მიხედვითაც ყველა ცენტრს ტექ ინსპექტორების პროცესის დროს ერთნაირი მიდგომა ექნება. სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს წარმომადგენლები დღევანდელ კონფერენციაზე აღნიშნავენ, რომ ამ ეტაპზე შესაბამისი წესის პირველადი ვერსია უკვე შემუშავებულია, რომელსაც დარგის წარმომადგენლებს ისინი უახლოეს დღეებში გაცნობენ. Madlaba Anuka, tech inspectorii reformis 5 წლის შედეგები Anuka Johadze-მ გაგვიცნო.